Kylie Jenner im წვერვალების დაპყრობას განაგრძობს. 22 წლის სელებრიტმა Instagram-ზე ახალი ფოტო გააზიარა, რომელიც ამ დროისთვის 12 მილიონზე მეტჯერ მოიწონეს. პიკანტურ სურათზე მსოფლიოს ყველაზე ახალგაზრდა მილიარდერი სრულიად შიშველი მეუღლეს, ამერიკელ რეპერს Travis Scott-ს ეხუტება. ცნობილი გახდა, რომ ვარსკვლავურ წყვილს Playboy-ის საშემოდგომო გამოცემის ფურცლებზე ვიხილავთ. James Blunt ma taqvanis mtsamlebs simgheris Cold klipi tsarudgina. Video ingliseli momgherli Sitis You Are Beautiful videos gakrzeleba. Musikaluru rgolshi mokmedeba 14 tslis shemdeg vitardeba. Kadrebshi 45 tslis shamsrulebeli zghvidan amodis da zustad imave 60-da nivtebs agrobebs romlebits tsqalshi gadaxtomamde ukatsriel kunzulze datova. Shegaxsenebt rom You Are Beautiful James Blunt-is sadebiuto studiur albumshi shedis. Singli romelmats arti მსოფლიო აღიარება მოუტანა 49 გრემიზე წლის ჩანაწერის, წლის სიმღერისა და მამაკაცის საუკეთესო პოპ ვოკალური პერფორმანსის ნომინაციებში წარადგინეს. ჯერ კიდევ არ განელებულა ვენეციის კინოფესტივალისგან გამოწვეული ემოციები, რომ კინომანებისა და პრესის ყურადღება ტორონტოს კინოფესტივალმა მიიპყრო, რომელმაც სტარტი 5 სექტემბერს აიღო. ფესტივალის ფარგლებში უკვე შედგა რამდენიმე გახმაურებული კინოპრემიერა. წითელ ხალიჩაზე არაერთ ვარსკვლავთან ერთად ჯენიფერ ლოპესი, კრისტენ სიუარტი, რენე ზელვეგერი, ნიკოლ კიდმანი და დოქტორ ჯონსონი გამოჩნდნენ. რამდენიმე დღის წინ აუდიტორიამ ფილმის სახელად მტრების ჯინაზე იხილა. ჩვენებაზე ფილმში მთავარი როლის შემსრულებელი კრისტენ სტიუარტი და მისი პარტნიორი ზაზი ბიცი მივიდნენ. წითელ ხალიჩაზე კრისტენს შანელის კოსტიუმი ამშვენებდა. ზაზემ კი მიუ მიუს აბრეშუმის კაბაზე შეაჩერა არჩევანი. ფილმი მტრების ჯინაზე ვენეციის კინოფესტივალზე უკვე იხილა საზოგადოებამ. ფილმ სტრიპტიზის მოცეკვავების კინოჩვენება, სადაც ერთ-ერთ მთავარ როლს ჯენიფერ ლოპესი ასრულებს, პირველად შედგა. მსახიობს გვერდს საქმრო ალექს როდრიგესი უმშვენებდა. Gabriel Kauper-Tuetis მიერ გადაღებული ფილმ მეგობარის ჩვენებაზე რა თქმა უნდა დაკოტა ჯონსონიც გამოჩნდა, რომელმაც მალევე მიიქცია საზოგადოების ყურადღება დიორის შავი კაბით. რაც შეეხება ჰოლივუდ რეპორტიორის წოლებას, დაკოტამ არჩევანი მხრებმოშიშვლებულ ვალენტინოს კაბაზე შეაჩერა. სხვათა შორის წოლებაზე დაკოტა ჯეიმი დორნანს შეხვდა, რომელიც მას პარტნიორობას 50 Shades of Grey-ში უწევს. ჰოლივუდ რეპორტიორის წოლებაზე ტაბლოიდების ყურადღების ცენტრში ასევე ნიკოლ კიდმანი, ანტონიო ბანდერასი და იზაბელ იუპერი მოხვდნენ. უნდა აღინიშნოს, რომ ფესტივალის დღეები საოცრად მრავალფეროვანი და დატვირთული გამოდგა. ტორონტოს 44 კინოფესტივალი 15 სექტემბრამდე გაგრძელდება, ასე რომ ჩვენ წინ არაერთი ვარსკვლავური გამოსვლა გველის.